მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ტარო? საით შეიცვლება ყველაფერი? ანუ როგორ შეიცვლება, რა მიმართულებით შეიცვლება თქვენი სიტუაცია, თქვენი მდგომარეობა? ბედნიერების მოლოდინი. თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. Და ნახოთ აბა რა პასუხი ექნება ტაროს თქვენთვის. თქვენი მდგომარეობა ეხლა, რა მდგომარეობაში იმყოფებით, ნახოთ. როგორ ხედავს ტარო თქვენს მდგომარეობას? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს გაშლა. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს მდგომარეობას ეხლა, თქვენი განცდები, თქვენი ფიქრები, თქვენი მიზნები. თქვენი მდგომარეობა ეხლა, ნახოთ, შეხედოთ. თქვენი მდგომარეობა. აქ მოვიდა ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები. თქვენი დარდი ჩანს. თქვენი დარდი რაღაც წარსულის სიყვარულზე. ეს არის დაკავშირებული ცანხრივ სიყვარულთან. ეს არის დაკავშირებული თქვენს ფიქრებთან, თქვენს გულის ტკივილთან, იმ ამაკთან, იმ ენერგიასთან, რა ენერგიაც ჩაგიდვიათ თქვენ აი ამ ურთიერთობაში. ნახოთ აბა შევხედოთ ეხლა. როგორ ზოგადად როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო? აქ აჩვენებს ცხრიანის კვერთხები. ეს იყო ძალიან, აი ძალიან დიდი სიყვარული, სადაც იყო დიდი ლტოლვა, დიდი მიზიდულობა, დიდი სიყვარული. მაგრამ რომელიღაცის მხრიდან იყო თავშეკავება, ანუ რა დისტანცია. ბოლომდე არ შემოდიოდა ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში. თითქოს მოსწონდა ეს ყველაფერი, მაგრამ გასერიოზულება უკვე აღარ უნდოდა ამ ურთიერთობის. აბა ნახოთ მისი გრძნობები თავიდან. თავიდან მისი გრძნობები დაიწყო ასეთნაირად. ორი ინტელექტუალური ადამიანის შეხვედრა. ეს არის მაღალ ინტელექტუალური ურთიერთობა. გრძნობებით დაიწყო ყველაფერი. და ნახოთ ეხლა მისი გრძნობები, ნახოთ. ეხლა მისი გრძნობები. აქ მოვიდა ცხრიანის აგური. ეს ადამიანი რაღაცნაირად მარტო გრძნობს თავს და აიცით რა არის, თითქოს დაბნეული ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ რაღაცნაირად ენანება ეს ურთიერთობა, ენანება ამ ურთიერთობიდან გასვლა, ენანება მასას თქვენ წარმოიდგინეთ, ენანება ის დაგარგული დრო, ენანება ის მიღებული ბედნიერება, რაც ახსოვს ამ ურთიერთობიდან. მაგრამ არის რაღაცა დამაბრკოლებელი, რაც გიშლით ხელს თქვენ ორივეს, იმისათვის რომ იყოთ ერთად. ამ გზების ძიებაში ხართ თქვენ ორივე. შეიძლება ითქვას, ისიც ამაზე ფიქრობს, თქვენც ამაზე ფიქრობთ, ეძებთ გზებს. რაღაცნაირად მონახოთ საშუალება, მონახოთ გზა, რომ იყოთ ერთად. და ნახოთ ახლა მდგომარეობა, ესე იგი თქვენი განცდები მაინტერესებს, თქვენი განცდები, როგორ ხედავს თქვენს განცდებს ჯეინ ოსტინის ტარო, როგორ ხედავს თქვენს განცდებს? ბევრს აინტერესებს ეს საკითხი, ხო? ბევრი ზოგის პარტნიორი გადის ურთიერთობიდან, აი გაინტერესებთ თქვენ, დროებით არის გასული თუ სამუდამოდ არის გასული. თქვენი განცდები დღეს. აქ ამოვიდა 10-იანის მონეტები. იცით რა, ეს ურთიერთობა მოიაზრებოდა როგორც დაოჯახების წინაპირობა. აბა ვნახოთ მისი წყალქვეშა დინებები, ვნახოთ ამ ურთიერთობის წყალქვეშა დინებები. აქ არის ქალბატონი ამოვიდა, ურთიერთობის ხელის შემშლელი. როგორც ხელის შემშლელი ფაქტორი ამოვიდა ქალბატონი. დაოჯახებული. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს მესამე პირი ამ ურთიერთობაში. ანუ სამკუთხედი შეიკრა უკვე, ესმით? აბა ვნახოთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები, აი ამ ქალბატონის მიმართ.
ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები ამქალბატონის მიმართ. სასწორი, ვერ გადაუწყვეტია ვერაფერი ამქალბატონის მიმართ. თქვენ თუ ის ვერ გადაუწყვეტიათ, ნახეთ, სასწორი ამოვიდა. Да, ესე იგი, როგორ შეიცვლება ყველაფერი, ნახოთ აბა, როგორ შეიცვლება ყველაფერი, საით შეიცვლება ყველაფერი და როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია? როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია, ნახოთ აბა. ხუთიანი ხმლები ამოვიდა. უსიამოვნება ჩანს აქ მესამე პირისგან. მესამე პირისგან ხუთიანი ხმლები, რომელიც შემოიტანს ამ ურთიერთობას რაღაცა ისეთ უსიამოვნო ენერგეტიკას, ენერგიებს. აი ნახეთ, ათიანის ყვავი, ჩხუბი. აი ამ მესამე პირის, ამ ქალბატონის, აი ეს ქალბატონი შემოიტანს თქვენს ურთიერთობაში ჩხუბს, უსიამოვნებას, დიდ უსიამოვნებას შემოიტანს. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ სასოწარკვეთილებას მიეცემით. Да, сторет ай эхландели თქვენი მდგომარეობა არის ეს. ზუსტად, აი ეს სასოწარკვეთილება. თქვენ ბედნიერების მოლოდინში ვნახოთ. თქვენ ბედნიერების მოლოდინში, რა შეიძლება გამოვიდეს ამ ურთიერთობიდან? თქვენ ბედნიერების მოლოდინში, როგორ ხედავს ამას Таро? თქვენ ბედნიერების მოლოდინში. ხუთიანის მონეტები. აქ ამოვიდა ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები, ეს არის მოლოდინი ბედნიერების, რომელიც აუცილებლად მოვა. აუცილებლად მომავლიდან თქვენთან, თქვენს პირად ცხოვრებაში მოდის ბედნიერება, რომელიც ათიანის კვერთხები. დიდი ენერგია მოდის თქვენთან. დიდი ბედნიერი ენერგია. რასაც თქვენ ნატრობთ, რა თქვენ გაკლიათ, რა არის ეს სიყვარული? უზარმაზარი სიყვარული მოგდით. აი ნახეთ. რომანტიკული სიყვარული თქვენ ცხოვრებაში და ბედნიერება. ტუზის გული ამოვიდა. ტუზის გული და ათიანი კვერთხები. და თქვენ ახლო მომავალში როგორ ხედავთ? თქვენთან რა მოდის, აბა ნახოთ. შვიდიანის, შვიდიანის მონეტები. თქვენთან მოდის ღვთის მადლი. ღვთის მადლი, რომელსაც იმსახურებთ. რაც გეკუთნით, იმას მიიღებთ. გეკუთნით სიყვარული, მიიღებთ სიყვარულს. თქვენ გეკუთნით სიყვარული და მიიღებთ სიყვარულს. დიახ. აბა ნახოთ. ნახოთ, როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ სამყარო თქვენ სხვა პიროვნებასთან? მოდი დავანებოთ ამას თავი და სხვა პიროვნებასთან როგორ ხედავთ. იმიტომ რომ როგორც ჩანს ამ პიროვნებასთან ურთიერთობაში მესამე პიროვნებაა ჩართული. სხვა პიროვნება და ამოვიდა ათიანის მონეტები. სხვა პიროვნება, როგორც გამოჩნდა თქვენი მეორე ნახევარი, როგორც გამოჩნდა მასთან დაოჯახება. აი ესეთი სხვა პიროვნება. ნახოთ ეს სხვა პიროვნება რას მოიტანს თქვენ ცხოვრებაში. აი ეს არის თქვენი იმედი, ვალეტის გული. ეს არის თქვენი იმედი, იმედი, რომელზედაც ამყარებთ თქვენს ბედნიერებას, თქვენ სამომავლო მიზნებს. ეს არის ბედი სამომავლოდ, რომელიც მოიჩქარის თქვენკენ. მოდით ნახოთ, ეხლა შევეკითხოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ მომავლიდან. რა მოიჩქარის თქვენკენ მომავლიდან? რომოიჩქარის თქვენკენ მომავლიდან, ნახოთ. რვიანის კვერთხები, ბედნიერება. ეს იქნება ძალიან ისეთი თავბრუ დამხვევი ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. აბა თქვენ იცით ეხლა, ეს შანსი არ გაუშვათ ხელიდან. ბედნიერება, რომელთანაც უნდა იყოთ ყურადღებით. ეს იქნება ერთჯერადი, რომელსაც თქვენ მისცემთ განვითარებას. თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული, როგორ გამოიყენებთ აი ამ შანსს, აი ამ პერსპექტივას, რომელიც გეძლევათ თქვენ. როგორ გამოიყენებთ თქვენ ამ შანსს, ნახოთ. როგორ გამოიყენებთ? კაროლის კვერთხები.
თქვენ გეძლევათ რაღაცა თითქოს სამყაროს მიერ სიბრძნე, ენერგია, მხნეობა და გამჭრიახობა, თქვენ იმდენად დიდი გამოცდილება გაქვთ, რომ თქვენ ამ შანსს ხელიდან არ გაუშვებთ. კი ბატონო, აი, გვიანის თასები, არა, შვიდიანის თასები. თქვენ ამ შანსს ხელიდან არ გაუშვებთ და შეიძლება ითქვას შამპანურით სავსე ფიალასაც შესვათ გამარჯვების ფიალას. და ნახოთ თქვენი განწყობა ახლო მომავალში როგორი იქნება, აი ამ ფონზე. ახლიდან ამოვიღო ჯობია, ავჩეხო კარგად. ამ ფონზე თქვენი განწყობა, თქვენი ბედნიერება. როგორი იქნება ამ ფონზე? გვიანის თასები. არ გინდათ წარსულზე ნუღარ ფიქრობთ, წარსული, რომელიც ძალიან ხშირად გახსენდებათ და ხშირად დაგიტრიალდებათ ხოლმე ეს რაღაც წარსულის აზრები თავში. წარსულს დაანებით, დაიხსენით, წარსულს, ხო? აი აქ ჩანს ისევ კაროლის მეფე, შვიდიანის, კვერთხები, ზეიმი, ბედნიერება, წარმატება. იცით როგორი? აი თავბრუ დამხვევი ბედნიერების ოლოდინში უნდა იყოთ წესით. იმდენად დიდი ბედნიერება მოდის თქვენკენ. და თქვენ გელოდებათ აი ესეთი ამ პიროვნებასთან გაცნობა. ეს დაგავიწყებთ ყველაფერს ცუდს, წარსულის ცუდს და შემოდის თქვენ ცხოვრებაში აი ესეთი პიროვნება, რომელიც დაგიდგებათ გვერდით, გრძნობებით, სიყვარულით, თანადგომით, ურთიერთგაგებით. არ ვიცი, ძალიან, დიდი ბედნიერება ჩანს თქვენს პირად საკითხებში. ანუ ესე იგი საუბრობთ თქვენი მდგომარეობა ეხლა, როგორ შეიცვლება ყველაფერი, ბედნიერების მოლოდინი. და ბოლოს ნახოთ სამყარო რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში. რა ბედი მოდის თქვენკენ და როგორ უნდა დახვდეთ? ამოდის ვალეტის კვერთხები. ვალეტი, ანუ პაჟი, მოდის თქვენკენ. ათიანის მონეტები, დაოჯახება, დიდი სიხარული მოდის თქვენკენ. და როგორ დახვდებით თქვენ? ნახოთ. ათიანის კვერთხები. ძალიან კარგად. დახვდებით თქვენ. უკვე შემზადებული კარგად, განათლებული აი ამ თქვენი გამოცდილებების საფუძველზე და სამყაროს მიერი გაკვეთილებით განათლებული და დაბრძენებული შეხვდებით აი ამ ბედნიერებას. და როგორი გრძნობთ თავს თქვენ ამ ბედნიერებაში? ნახოთ. ისედ ასევ ამოვიდა ეს პიროვნება თქვენს გვერდით. აი ნახეთ, თქვენს გვერდით ამოდის კაროლის გული. ძალიან, კარგი. ესე იგი, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა საერთოდ რადიკალურად შეიცვლება მომავალში. მოდით შევადაროთ თქვენი ახლანდელი მდგომარეობა და მომავლის მდგომარეობა. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. აქ დავსვათ. აქ მომავლის მდგომარეობა. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. კი ბატონო, მიზანში გაქვთ ამოღებული ერთი პიროვნება, ერთი ადამიანი. ნახოთ აბა. გამარჯვების ტოლფასი, რაღაცა დიდი სიხარული, ფორტუნა, ბედის ბორბალი. საზეიმო კარტები. მომავლის კარტები.
შვიდიანის კვერთხები და ეხლავე მინიშნებები ჩანს თქვენი სამომავლო ბედნიერების. აი ეს არის ბედნიერების და მიზანში ამოღებული პიროვნება. მიზანში ამოღებული, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, შეიძლება პიროვნება არ იყოს, შეიძლება რაღაცა სიტუაცია იყოს, მოკლედ თქვენ რაც გაქვთ ჩაფიქრებული, ის მომავალში აგისრულდებათ. ეს იყო საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ გაძლევთ შემოკარგებო, რომ ეხლა ვინც მიყურეთ, რომ თქვენზე ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც არის საჯარო. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ ინდივიდუალურად, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. როცა თქვენივე ჩართულობით მოხდება ტაროს გაშლა თქვენ შეკითხვებზე. აი ესეთი ინფორმაცია გადმოგცათ თქვენ ჯეინ ოსტინის ტაროს. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა და თქვენი მომავალი. თქვენი მდგომარეობა ახლა როგორ შეიცვლება ყველაფერი და ბედნიერების მოლოდინი. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ჯეინ ოსტინის ტარო. ნახეთ, ქვევით რა არგანი დაჟდა. ჯეინ ოსტინის ტარო გაიშალა თქვენთვის. გამოხატეთ მადლიერება. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ეს ყველაფერი წერია, ეს ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთაც. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, დიდი სიყვარული, ორმხრივი სიყვარული, მშვიდობა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.